რა საერთო აქვს ცნობილ ფერმწერ გუსტავ კლიმტსა და ნიკარაგუას. 2013 წელს მხატვრის ცნობილი ტილო სიცოცხლის ხე გახდა სანდინისტური რევოლუციის 94 წლის იუბილის აღსანიშნავად დედაქალაქ მანაგუაში 15 მეტრის სიმაღლის ფერადი ხეების დადგმის ინსპირაცია, რომლებიც თანამედროვე ნიკარაგუის და მისი მართველი ოჯახის დანიელ ორტეგასა და როსარიო მურილოს ხელისუფლების სიმბოლო გახდა. Სწორედ ეს ხეები იქცა მიმდინარე წლის აპრილში დაწყებული საპროტესტო აქციების მონაწილეთა აგრესიის სამიზნე. Დემონსტრანტებმა ისინი დაანგრიეს და ცეცხლი წაუკიდეს. Ნიკარაგუაში უკვე რამდენიმე თვეა, რაც საპროტესტო აქციები არ წყდება, რომელთაც უკვე 4000-ზე მეტი ადამიანის სიცოცხლე ემსხვერპლა. Პროტესტის მიზეზი საპენსიო რეფორმის სისტემა გახდა. Reformis მიხედვით დასაქმებულებს და დამსაქმებლებს საპენსიო ფონდში შენატანის ოდენობა ეზრდებოდათ და ამასთანავე პენსია 5%-ით დაბეგვრადი ხდებოდა. Პროტესტანტ პენსიონერებს ახალგაზრდები შეუერთდნენ, რომლებიც უკმაყოფილოები იყვნენ ინდიო მაისის დაცულ ტერიტორიაზე გაჩენილ მასშტაბურ ხანძართან საბრძოლველად სახელმწიფოს უმოქმედობაზე. დანიელ ორტეგას განახლებული სანდინისტური ხელისუფლებისთვის საპროტესტო აქციები მოულოდნელი და სერიოზული დარტყმა აღმოჩნდა, რადგან დემონსტრაციებზე საზოგადოების თითქმის ყველა ჯგუფი ფია წარმოდგენილი და მათი ბრძოლა უკომპრომისო ხასიათს იძენს. 80-იანი წლების ორტეგას სანდინისტური რევოლუციის იდეოლოგიურმა და პრაქტიკულმა მახასიათებლებმა ათწლეულების განმავლობაში რადიკალური ტრანსფორმაცია განიცადეს და პოლიტიკურ ღერძზე ადგილმდებარეობა შეიცვალეს. 1979 წელს ორტეგას მარქსისტული რევოლუცია წარმატებული აღმოჩნდა 80-იანი წლების პირველ ნახევარში. სანდინისტურმა ხელისუფლებამ მხოლოდ 5 თვეში 50%-იანი წერაკითხვის არცოდნის მაჩვენებელი 12%-ზე დაიყვანა. განათლება და ჯანდაცვა უფასო გახდა. დიქტატორ ანასტასიო სომოზასა და მისი ოჯახის მფლობელობის ქვეშ მყოფი ქონების ნაციონალიზაცია მოხდა და საჯარო საკუთრებაში გადავიდა. ორტეგამ დაიწყო მიწის მასშტაბური რეფორმის პროცესი, რომლის შედეგადაც 80,000 უქონელ გლეხს მიწა საკუთრებაში უნდა გადასვლოდა. რეფორმის შედეგად ნიკარაგუაში კარდინალურად შემცირდა სოციალური უთანასწორობა. სანდინისტური რევოლუცია ხასიათდებოდა იმითაც, რომ დემოკრატიული სისტემის შესანარჩუნებლად მან საშუალო და მცირე ბიზნეს სექტორს არსებობის შესაძლებლობა დაუტოვა. მაგრამ რევოლუციის პროცესი და მისი შედეგები ნელ-ნელა გააუფერულა ამერიკის შეერთებული შტატების პრეზიდენტის რონალდ რეიგანის ადმინისტრაციის მიერ დაფინანსებული ულტრამემარჯვენე დაჯგუფება კონტრას მიერ წარმოებულმა სამოქალაქო ომმა, რომელიც რევოლუციიდანვე მალევე დაიწყო 80-იანი წლების ბოლომდე გასტანა და დიდი როლი ითამაშა სანდინისტური მართველობის პირველი ფაზის დასრულებაში. კონტრას მებრძოლები სახელმწიფო ინფრასტრუქტურას თავს ესხმოდნენ და ანადგურებდნენ. შესაბამისად, ისინი ხელს უშლიდნენ რეფორმების ეფექტურ განხორციელებას. სამოქალაქო ომის აქტიურ ფაზაში გადასვლამ ქვეყანაში ჰიპერინფლაციური პროცესის დაწყება შეუწყო ხელი. ამერიკულმა ემბარგომ კი 5 წელიწადში ქვეყნის ექსპორტის მოცულობა თითქმის გაანახევრა. 80-იანი წლების მეორე ნახევარში ორტეგას ხელისუფლებამ საგარეო ვალის აღების გარეშე სტრუქტურული რეგულირებისა და სტაბილიზაციის პოლიტიკა წამოიწყო. ამ პოლიტიკამ შეამცირა როგორც დასაქმების, ასევე საშუალო ხელფასის მაჩვენებელიც, რამაც გაჭიანურებულ რეფორმებთან ერთად მოსახლეობაში იმედგაცრუება გააღრმავა. 1990 წლის საყოველთაო არჩევნებში ორტეგასთვის მოულოდნელად სანდინისტური ფრონტი დამარცხდა და ნიკარაგუის ისტორიაში პირველად ხელისუფლება ოპოზიციამ მშვიდობიანად გადაიბარა. აქედან იწყება ორტეგას პოლიტიკური პლატფორმის ტრანსფორმაცია. 17-წლიანი ოპოზიციური მოღვაწეობისას დანიელ ორტეგა მემარცხენე სახალხო ლიდერიდან ძალაუფლებისთვის მებრძოლ პოლიტიკოსად გადაიქცა. დასაწყისისთვის მან დაასუსტა შიდა პარტიული დემოკრატია და პარტიის უკონკურენტო ლიდერი გახდა. იგი დაუახლოვდა მსხვილ ბიზნესმენთა კლასს. საკუთარ მოკავშირედ გამოაცხადა კათოლიკური ეკლესია, რომელსაც მანამდე ებრძოდა. 1999 წელს კი მაშინერ ხელისუფლებასთან გააფორმა ეგრეთ წოდებული პაქტი, რის მიხედვითაც სანდინისტებმა გარანტირებულად მიიღეს ადგილები სახელისუფლებო შტოებში. ასევე მისი გავლენით მოხდა საკონსტიტუციო ცვლილებები და პრეზიდენტობა შესაძლებელი გახდა 35%-იანი მხარდაჭერითაც. ამ პოლიტიკური პროცესების შედეგად 2007 წელს იგი ამ მომრჩეველთა მხოლოდ 38%-იანი უმრავლესობით ხელისუფლებაში დაბრუნდა. დანიელ ორტეგას მართველობის მეორე ეტაპს მისი პირველი მარქსისტული მოდიფიკაციის თითქმის აღარაფერი ახასიათებს, რაზეც მის მიერ გატარებული მთელი რიგი პოლიტიკები მეტყველებს. მისმა ხელისუფლებამ მოახდინა ნიკარაგუის ენერგო და ბუნებრივი რესურსების პრივატიზაცია. სოფლიო ბანკთან და საერთაშორისო სავალუტო ფონდთან კარგი ურთიერთობით იგი ზედმიწევნით იცავს ფისკალურ დისციპლინას და ამცირებს საბიუჯეტო დეფიციტს. ქვეყანაში არსებულმა სოციალურმა პროგრამებმა სელექციური ხასიათი შეიძინა, რადგან მათ ბენეფიციარები ძირითადად ორტეგას მართველობის მიმართ ლოიალისტური მოქალაქეები გახდნენ. სახელმწიფომ პანამის სრუტის კონკურენტი ნიკარაგუის არხის გასაყვანად ნებართვა ჩინურ კონსორციუმს $50 მილიარდად მიჰყიდა. ორტეგას გამოსვლებში ნელ-ნელა გაქრა ანტიამერიკული რიტორიკაც. იგი შეერთებულ შტატებთან თავის
სახელმწიფო ვაჭრობის შეთანხმებაში დარჩა, ხოლო ახალი გააფორმა ჩილესთან, მექსიკასთან და ევროკავშირთან. Ხშირად დანიელ ორტეგას ნიკარაგუის ხელისუფლებაში დაბრუნებას, ლათინურ ამერიკაში მემარცხენე ძალების მოსვლის ეგრეთ წოდებულ ვარდისფერი ტალღის ნაწილად მოიაზრებენ. Მაგრამ თანამედროვე ორტეგას უგო ჩავესთან, ბოლივიელ ევო მორალესთან და ბრაზილიელ ლულა და სილვასთან ერთად მოხსენიება ცდარი დაშვებაა. Მადლობა რომ უყურეთ ვიდეოს, გამოგვეხმაურეთ კომენტარებში, ჩვენ აუცილებლად მიპასუხებთ. Ეს 42 პარალელია, გვიყურეთ.